და ადამიანები გამუდმებით და ყველაზე დიდხანს სწორედ გაბრაზებულები რჩებიან ამ ადამიანებს. თუ მოახერხებთ და გავიმარჯვებთ, ეს ადამიანი გახდება ჩვენთვის, ესე ვიტყვი უბრალოდ, რომ აღარ იქნება იმდენად მნიშვნელოვანი, ანუ დავივიწყებთ არა, მაგრამ აღარ იქნება მნიშვნელობა მის ჩადენას აქციელებს, მის დანაკარგს და ასე შემდეგ და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გადავლახავთ პრას და შევეგუებით ამ ადამიანის დაკარგვას, გაჩნდება შემდეგი გრძნობა მარტოობა. მარტოობაში ჩვენ შევძლებთ, რომ ვიპოვოთ საკუთარი თავი, აღმოაჩინოთ საკუთარი გრძნობების და პიროვნების სიღრმეები, რომელიც იმ ადამიანთან ერთად არ შეგვეძლო რომ აღმოგვეჩინა, რადგან მასთან ყოფნა გვიზღუდავდა ამ კონკრეტულ სიღრმეების პოვნაზე. ანუ ის თუ როგორ შეგიძლია რაღაცებს რეალურად შეხება. რადგან ადამიანებს ერთად როდესაც ვარ, ჩვენ გვიჭირს რაღაცების რეალურად შეხება, იმიტომ რომ ცოტა ასე თუ ისე იმ ადამიანის გავლენის, მაზრომების, შეხედულებების გავლენის ქვეშ ვარ და მას შემდეგ რაც ჩვენ მივახცევთ იმას, რასაც ეუბნება მარტოობა, რომ ჩვენ შეგიძლია დაახვიოთ თავის მარტოობას, რომ თუ კი შეძლებ რომ გიყვარდეს და პატივს სცემდე მამის დიღალა და გული გატკნეთ გაგიმეტეთ კივილისათვის, თუ ამ პატივებს შევძლოთ, ჩვენ დადგება შემდეგი გრძნობა, უკვე ფინალური მეშვიდე გრძნობა იმედგაცრუება. იმედგაცრუება იქნება გამოწეული არა მხოლოდ იმ ადამიანის, რომელზეც იმედებს ომყარებთ, არამედ საკუთარი თავისგან, რადგან ჩვენ მივეცით საკუთარ თავს უფლება, რომ ყოფილიყო იმ ადამიანთან, ვინც რეალურად ამას არ იმსახურებდა. თუმცა განსხვავებით სხვა გრძნობებისგან, იმედგაცრუება ჩვენ არ დაგვტოვებს, რადგან იმედი ან ცოცხალია, ან მკვდარი და საბოლოო ჯამში ჩვენ ხელში მკვდარი იმედი გვრჩება. ამიტომ გასწრებთ. ამიტომ ფინალური ეტაპი ამ გრძნობების ესეთ თანამდებობის არის იმედგაცრუება. თუმცა როგორც აღნიშნე, არის კიდევ ერთი გრძნობა, სინანული, რომელიც ჩნდება გარკვეული დროის მერე, მას შემდეგ რაც კიდევ უფრო ყველაფერს გავაანალიზოთ, როდესაც შევძლეთ იმ ადამიანის ადგილას დავახენოთ თავი, მიუხედავად ყველაფრისა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მის აქციელებს არ ვამართლებთ, როდესაც დავაყენებთ თავს იმ ადამიანის ადგილზე, გაჩნდება იმედი სინანული. სინანული იმისა, რომ რაღაც კონკრეტული საქციელები, რომელიც ჩვენ უნდა გაკეთებინა, არ გავაკეთეთ. ამიტომ სინანულით დანარჩენ 6 კვადრატსაც გააღვიძებ და ჩვენ უბრუნდებით პიროვნების სრულყოფილებას. ანუ ისეთები ხდებით, როგორც იქამდე ვიყავით და დაკარგვის საკუთარ თავს დაიყენებთ.